ფოლკლორული ფესტივალი ოკრიბა 2014 გაიმართა ტყიბულის მუნიციპალურ თეატრში, რომელიც ტრადიციულად უკვე მე-7 წელია რაც ტარდება და მისი ორგანიზატორი ტყიბულის კულტურის ობიექტების გაერთიანებაა. ფესტივალში ყოველწლიურად აქტიურად არიან ჩართულნი მუნიციპალიტეტის სოფლების ფოლკლორული კოლექტივები, რაც აღნიშნულ ფესტივალს მრავალფეროვნებას ძენს. განსაკუთრებით აღსანიშნავია უხუცესი ადამიანების მონდომება და შემართება საკუთარი სოფლის ფოლკლორული ტრადიციები წინწამოწიონ და პოპულარობა შეძინონ. ფესტივალის ფარგლებში თეატრის ფოიეში ხალხური რეწვის ნიმუშებიც იქნა გამოფენილი. ღონისძიებას ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა ხელმძღვანელობაც ესწრებოდა. ფესტივალ სპეციალური ჟიური აფასებდა, რომლის თავმჯდომარეც უკვე მეორე წელია ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის ლოტბარი ფოლკლორისტი ქეთევან ბანცაძეა. წესახან დიდი შრომის შედეგად, 10 სოფელი, 11 სოფელი ჩაერთვა ფესტივალში. თავად ნახეთ, რომ 500 ადამიანები მონაწილეობენ ფოლკლორის ამიღეს წინაპლანზე. ძალიან დიდი მადლობა მითხრა ყველას გადაუხადო. მონაწილესაც, თამხმარე პერსონალსაც, რომელიც გვეშიდამეთ ამ ღონისძიების შემდეგ და პირველ დიდი მადლობა ჩემ ხალხს, რომ ბედნიერია დღეს. ჟიურის გადაწყვეტილებით ფესტივალის გამარჯვებულად სოფელ ძმუისის უხუცესთა ანსამბლი დასახელდა. მეორე ადგილზე სოფლები გურნა და სოჩხეთი გავიდნენ, ხოლო მესამე ადგილი დაბაზვლის ანსაბს გუდაწილად. გარდა ამისა, ცალკეულ ნომინაციებში გამარჯვებულებიც გამოვლინდნენ. კულტურის ობიექტების გაერთიანება მათთვის სათანადო პრიზები დააწესა.